დღეს უნდა გაგაცნოთ ჩვენი ქვეყნისთვის ნამდვილად საამაყო მფრინავი, რომელმაც ბოლო 35 წლის განმავლობაში თითქმის ყველა მძიმე სამაშველო ოპერაციაში მიიღო მონაწილეობა და რომლის მიერ ფაქტობრივად წამის მეათედში მიღებულმა სწორმა გადაწყვეტილებებმა ადამიანების სიცოცხლე გადაარჩინა. ჩვენი დროის გმირს ზაზა ლორიას, ლაშა ბერძენიშვილი და ბექა ფარჯიანი შეხვდნენ. ფიშის გნობა არ გეუფრება, როდესაც დაფრინავ, როდესაც მიდიხარ დავალებაზე. აი, როდესაც ბრუნდები და ანალიზებ სადიყავი, რა გააკეთე, როგორ არის, აი მაშინ უფრო არის შიშის გრძნობა, ვიდრე ფრენის დროს და დავალების შესრულების დროს. ეს ზაზა ლორია, შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ავიაციის მთავარი სამმართველოს ფრინავი, პოლკოვნიკი. იგი უკვე 35 წელია სამშობლოს სამსახურშია და ყოველდღიურად სხვადასხვა მიმართულებით რამდენიმე რეისს ასრულებს. ფრინაობა ბავშვობის ოცნება იყო. სკოლის დამთავრების შემდეგ საავიაციო სასწავლებელში ჩააბარა და იმ ოცნების ასრულებასთან ერთად სრულიად ახალ, ძალიან საინტერესო და თავგადასავლებით სავსე სამყაროში შეაბიჭა. მისი აზრით, მფრინავობა მოწოდებაა, საამაყო და საპასუხისმგებლო პროფესია. ესეთი გამონათქვამიც არის, ერთხელ თუ დაავადდი ამ პროფესიით, ვეღარ განიკურნები. მთელი ცხოვრების მანძილზე ყოველთვის გინდა, რომ ჰაერში იყო და იფრინო. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა მფრინავობა, ძალიან საამაყო პროფესიაა და ალბათ ყველაზე უფრო ისეთი გრძნობა გეუფლება, როდესაც სამაშველო სამსახურებს ატარებ, ადამიანებს ეხმარები, ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა, ეს უფრო დიდ სტიმულს აძლევს ადამიანს, ფრინავს და კიდევ უფრო მეტი საგმირო საქმეებისკენ გიბიძგებს. პირველი ჩემი დამოუკიდებელი გაფრენა იყო გამონადგურებლებზე, ვსალბობდი. Да, ай დღემდე მახსოვს ის მომენტი, ай თვალწინ მიდგია, როგორი სიხარული იყო და როგორი სიამაყე, რომ ай უკვე ფრინავი გავხდი. Да, როდესაც ოჯახს გავაგებინე, რომ უკვე დამოუკიდებელი ფენა გავაკეთე, მამაჩემი ძალიან ამაყი იყო ამით და ყოველთვის ოცნებობდა ისიც, რომ ფრინავი გამოვსულიყავი. ეს არის სამაშველო ზრო, მიდიოთ ხოლმე ხალხს, რო გადავარჩენთ აქედან ამოყავს. აი ყურესება ამას წირო გადაწევესე, წინ გაფრინდება ვერთ ფრენი. საყვარელი მოსწავლე თავისივე შვილიშვილი პატარა საბაა. ბაბუა თავიდანვე ცდილობს მას ფრენის სიყვარული ჩაუნერგოს. საბა კი ყველა ვერთ ფრენს ბაბუს ეძახის. ასოცირება ბაბუსთან აქვს ვერთ ფრენის. ძალიან უყვარს ყოველთვის მეხვეწება, რომ წავიყვანო, ჩავსვა, დავათვალიერებინო. და მეც დიდი სურვილი მაქვს, რომ ფრინავი გამოვიდეს. თითოეულ დავალებას ინდივიდუალურად თავისი სირთულეები ახლავს თან. ხანძრების ჩაქრობა, ბუნებრივი კატაკლიზმებისას დაშავებულების გადარჩენა და როტაციებისას მაღალ და მიუდგომელ ადგილებზე ფრენა ზაზა ლორიას ყოველდღიური სამუშაოა. ყველაფერს ხშირად ძლიერი ქარი, ღრუბელი და ვიწრო ხეობები ემატება, რაც დავალების წარმატების შესრულებას კიდევ უფრო ართულებს. ერთი შემთხვევა მახსოვს მყინვარწვერზე. დასაჯდომად შევდიოდით, ქარი ქონდა, საერთოდ ვერ ფრენს უკნიდან, როცა უბერავს ქარი, ეს ძალიან ცუდია, ყოველთვის შევდივართ წინა მხრიდან, როდესაც უბერავს ქარი, მაგრამ თებში ქარი ძალიან ხშირად იცვლება. და აი დაჯდომის მომენტში შეიცვალა ქარი და ვერტფრენმა დაიწყო ვარდნა. ერთი რაც მოვასწარით, ეს უკვე წამების ამბავი იყო, რომ შემოგვეტრიალებია ვერტფრენი და გადაგვეგდო ხეობაში. და
მოგვცა იმის საშუალება იმ ერთმა ორმა წამმა, რომ გამომძვრალეყავით და წამოსულიყავით. აი ესეთ დროს ალბათ არ ფიქრობ იმაზე, რომ პასუხისმგებლობა და ყოველთვის გარჩართული, აი მექანიკურად მოქმედებ, რომ გადაარჩინო ვერტფრენის და გამოიყვანო ამ სრული მდგომარეობიდან. უკანასკნელ წლებში ერთ-ერთი ყველაზე რთული სამუშაოების ჩატარება ბორჯომის ტყის ხანძრის დროს გახდა საჭირო. ზაზა ლორია მთელ საავიაციო სამსახურთან ერთად ამ პროცესში პირველივე დღიდან იყო ჩართული და მიუხედავად სირთულეებისა სტიქიასთან გამკლავება მაინც შეძლო. ბორჯომის ხანძრის დროს ძალიან დიდი როლი შეასრულა ავიაციამ. ისეთი ადგილები იყო, რომ მეხანძრეები ვერ უდგებოდნენ და ძირითადად ავიაცია მუშაობდა. იყო ძალიან დიდი დაკვამლიანება, ჩვენს გვიჭირდა მისვლა იმ ადგილებში, რომ წალი დაგვესხა, ყოველთვის გადმოგვცემდნენ მაშველები, სად უჭირდათ რა ადგილას და ავიაცია ყოველთვის მზად იყო, მივდიოდით და ყველანაირად ვეხმარებოდით, რომ ის ადგილი დაგვემუშავებია, ჩაგვექრო. ქარი 120 გრადუსი 5 კვანძი, კარგი ამინდია, შეგვიძლია გავუშვა. ამჟამინდელი და მუდმივი დავალება ახალგაზრდა მფრინავებისთვის იმ ცოდნის გაზიარებაა, რომელიც წინა თაობებისგან მემკვიდრეობით მიიღო და 35-წლიანი გამოცდილება დაუმატა. ძირითადი ამოცანა დღესდღეობით გვაქვს ის, რომ როგორც ჩვენ გაგზარდეს ჩვენმა მასშტაბლებმა, ისე დაუტოვოთ ჩვენ ქვეყანას, როდესაც ჩვენ წავალთ პენსიაში, ისეთვე პროფესიონალები გავზარდოთ და დაუტოვოთ სამშობლოს, როგორც ჩვენ დავტოვა ჩვენმა წინამორბედებმა.